ევროპის სამეწარმეო კომპეტენციების ჩარჩო. ბოლოდროინდელი ეკონომიკური კრიზისის გამო ბევრ ქვეყანას უჭირს გაუმკლავდეს მზარდ უმუშევრობას და სუსტ ეკონომიკურ ზრდას. გლობალური ეკონომიკის ცვალებადობა მოითხოვს უფრო მოქნილ სამუშაო ძალას. ადამიანების სამეწარმეო უნარებით აღჭურვა კი არის ამ გამოწვევის გადაჭრის ერთ-ერთი გზა. განათლება და ტრენინგი მზარდ როლს თამაშობს სამეწარმეო აზროვნების განვითარებაში. სამეწარმეო აზროვნება ყველა ადამიანს სჭირდება, რათა იყოს კონკურენტუნარიანი 21 საუკუნეში. ევროპელთათვის მეტი სამეწარმეო კომპეტენციის განვითარების მიზნით ევროკომისიამ სთხოვა ექსპერტებს ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყნიდან შეემუშავებინათ პოლიტიკის ინსტრუმენტი, რომელიც დაეხმარება ხელისუფლებებს, სასწავლო გეგმების სპეციალისტებსა და მასწავლებლებს სამეწარმეო კულტურის ჩამოყალიბებაში. ექსპერტებმა შეიმუშავეს ევროპის სამეწარმეო კომპეტენციების ჩარჩო, იგივე ენტრეკომპი. ენტრეკომპი შედგება სამი ჯგუფისაგან. ეს ჯგუფებია: იდეებისა და შესაძლებლობების შემჩნევა, რესურსების მობილიზება და მართვა, იდეების განხორციელება. თითოეული ეს ჯგუფი შედგება სპეციფიკური კომპეტენციებისაგან, რომელთა მეშვეობით ადამიანს შეუძლია მნიშვნელოვანი ღირებულება შექმნას როგორც ცალკეული პირებისთვის, ისე ბიზნესისა და საზოგადოებისთვის. თითო ჯგუფი შედგება ხუთი კომპეტენციისაგან, მათ შორისაა შემოქმედებითი აზროვნება, ფინანსური წიგნიერება და სწავლა საკუთარი გამოცდილებიდან. თავის მხრივ, თითოეული კომპეტენცია მოიცავს სწავლის შედეგებს განათლების ყველა დონისა თუ ტრენინგისთვის. ყოველი მომდევნო სწავლის შედეგი გამომდინარეობს წინა შედეგიდან და ქმნის თანმიმდევრულ საფუძველს მთელი სიცოცხლის მანძილზე უწყვეტი სწავლისთვის. სწავლის შედეგების დადასტურება მასწავლებელს საშუალებას აძლევს დარწმუნდეს, რომ სწავლება ნამდვილად ეფექტურად მიმდინარეობს. სტუდენტს საშუალება აქვს გამოიყენოს ენტრეკომპის ჩარჩო საკუთარი სამეწარმეო კომპეტენციების განვითარების შესაფასებლად. ხოლო ბიზნესს შეუძლია ენტრეკომპი გამოიყენოს საჭირო უნარების მქონე კადრების დასაქირავებლად. ევროპის სამეწარმეო კომპეტენციების ჩარჩო მნიშვნელოვანი ინსტრუმენტია გლობალური ეკონომიკისთვის. ევროპის განათლების ფონდის ETF-ის პარტნიორი ქვეყნები ითვალისწინებენ სამეწარმეო კომპეტენციების ჩართვას თავიანთ საგანმანათლებლო რეფორმებში. ETF-ი აქტიურად მუშაობს პოლიტიკის შემმუშავებლებთან და პარტნიორ ქვეყნებთან ენტრეკომპის შესახებ ცნობიერების ამაღლების მიმართულებით გამოცდილებისა და საუკეთესო პრაქტიკის გაზიარებით. ETF-ი ასევე ხელს უწყობს პარტნიორ ქვეყნებში ისეთი სასწავლო გეგმებისა და კვალიფიკაციების განვითარებას, რომლებიც ითვალისწინებენ ენტრეკომპის რეკომენდაციებს. ETF-ი ასევე ითვალისწინებს მასწავლებელთა მხარდაჭერას სამეწარმეო კომპეტენციების სწავლების მიმართულებით. რამდენადაც სამეწარმეო კომპეტენციების ხელშეწყობა საგანმანათლებლო სისტემის მეშვეობით სიახლეს წარმოადგენს, ევროკომისია და მათ შორის ევროპის განათლების ფონდი ETF-ი ახდენს განათლების სისტემის დაინტერესებული მხარეების წახალისებას ენტრეკომპის დანერგვის მიზნით მოახდინონ მისი ფართომასშტაბიანი გატესტვა, შედეგების შეფასება და გამოცდილების გაზიარება ქსელის მეშვეობით, თუ რა მუშაობს კარგად და რატომ. ევროპის განათლების ფონდს ETF-ს აქვს სპეციალური პლატფორმა საუკეთესო პრაქტიკის გაზიარებისთვის ამ მიმართულებით. ენტრეკომპი შესანიშნავი შესაძლებლობაა ინოვაციისა და პოზიტიური ენერგიის შესატანად სტუდენტებისა და მასწავლებლების ცხოვრებაში, საზოგადოებასა და რა თქმა უნდა ბიზნესებში, რათა ეკონომიკა გახდეს კიდევ უფრო მეტად მეწარმეობრივი და დასაქმებისუნარიანი.